მოგესალმებით შემართულო მაყურებლებო, დღეს ვიწარგოთ CS:GO-ს გიორგისთან ერთად და ვართ მიგვენებში შემოსული кайხნის შემდეგ მიჭები და ეს და დამთული იყოს ეს ტიპი, რატო არ ჩო შორჭო. დრონკი ერთი, დრონკი. кайხარ. შორტი. ეგარ. ეგარი, easy. ამ ვიდეოს მოსორია CS:GO-ნეტი და ახლა მე შანსი არ არის რომ ბიტკოინი არ გავხსნა ბიჭები. ამასობაში 48 დოლარი გავისროლეთ და ნახოთ რას დააგწო. აუ ზევით ნახე ტიპი რეებს. ფეიტი ჩემი кай კალაშა მშვენიერია. რა ღირს? რა ღირს ბული ბული მანი მანი. აპგრეიდებში. გავუშვათ მოდი. M4-ზე და ეს ხო ჩვენია რა თავისთავად. აბა რა, აბა რა ბიჭები და არხზე მიმდინარეობს გათამაშება, ვინ ჩემ პრომოკოდს გამოიყენებს სასტავი. გეუ არის ჩემი პრომოკოდი 40% დანამატი შეტანის სკინებზე, შეტანის თანხაზე და თამაშდება სკინები. თამაშდება სკინები სასტავი, ვინ ჩემ პრომოკოდს გამოიყენებს. ერთი არის ISAK, რომელიც ღირს 90 დოლარი. შემდეგი არის IS თათმანი, რომელიც ღირს 110 დოლარი თუ არ ვწდები. და შემდეგი არის კიდევ IS AWP, რომელიც ღირს 100 დოლარი, ბიჭები. როგორ უნდა მიიღოთ გათამაშებაში მონაწილეობა, ბიჭები, ახლავე აგიხსნით. გადმოდი ხარ CS:GO-ნეტზე. გამოიყენებთ გეოს ჩემს პრომოკოდს. გადაიხადეთ მე თქვენს პროფილზე CS:GO-ნეტზე, მონიშნოთ თქვენს ID-ს და სახელს და აი ამ ვიდეოს დაბლა კომენტარებში დამიწერთ ამ თქვენს ID-ს. გადმოდი ხარ ჩემს YouTube არხზე, ნახულობთ აი ამ ვიდეოს, თამაშდება სკინები 300 დოლარის. შედიხართ აქ და დაბლა კომენტარებში დაწერთ თქვენს ID-ს და სახელს სასტავი. გათამაშება დამთავრდება 14 მაისს. live stream-ზე ყურადღებით იყავით. იო, უცებ ახლა ჩვენ ეგრევე შევდივართ short-ში ძმა. როცა smoke, კი. აუ ინფერნო, როგორ მევასება ეს მაპი, ვერ წარმოიდგენთ რა. გადაუვარ ეს ტიპებს ბიჭო. უ ბეიბი. დავიდე, წავიდე, წავიდე, წავიდე ჩვენია ძმაო. აფარდა ხარ გამოვიდე. არა. Throw in smoke. არჩქარო, კი არჩქარო, აი წამი, არჩქარო. ლონგი, ლონგი ყავს ერთი. არჩქარო რა. ირა უნდა გამოხედო, ირა. ვოიცა, ვოიცა, ვოიცა. ორივე შოქია, ხო? არჩენ. ჩაი, განვიჯო. აგეა უკვე. ჩორტი არ ჩავიდა. ერთი ჩავიდა, მეორე ხარ ჩავიდა. ხოლა, ვოტარ ვარ დაკლებული მაგას. უარ გარდა. ორია იჭმით ბიჭო. უარ გარდა, ზა. აი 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 კოკო ჩამპო. აჰა გიო ეკე გი. ლაკ ლეკ კალაში საიდან გამოვიტან ხო შეხარი აუ. არა ვერ ხო. გაჩერე იო. ა მაგარი კალაში ყოფა. არა არის ბლუჩემი. გამორაშო ერთი უეჭველი ძმა. სად არის? აო, იმ ბიბლიოთეკაში. ჰა? ბიბლიოთეკა. მეორე? მეორე არის. აუ, მეორე საიძიდეს. 73-ით. ოი, მე ძალუა, გიო. აკი ბარჯული. აი, დავი, დავი, დავი. დაელოდე, დაელოდე. შორტი ერთი, ერთი, ერთი არის შორტი. მოგწამ გამდეს, ეცლებ და შევიდეთ. ორი ვერცხლი შევიდეთ. მოკდა. იო, ფლეში. კაი ხარ. არ დახმა გავიგე, შორზე გავაუდი ეგნობი ვიდე. დაგი, ეგრე, ეგრე, ეგრე. აპარტენ გამოვალე ხა დამელოდე, პროსა შენ დამელოდე რა გიო რა. ეგე, დამელოდე. მოწავი თოპორი აპარჩი. არა, არა, არა. არ გამოგირა შენ შენ, ფრთ იყავი.
აი და ასე მოუკეს ერთი. ხარ მოუვიდი ბრო. უნდა პიცი საკეთე, 83. ო ბიჭო, ყოლას პიცა ვარდო იმენა. თავში როგორ მარტო სუ. აუ არ გაიხსნავა ფილმებში რა. არ გარაში გიო. გამო, გამო უკან, გამო უკან. ლონგია? ხო. ერთია ლონგი. ფორანი. არა. აი, დაიგდეს და ამ. შემოდი ჩარტი. დიდა, დიდა. არ გამოხდი. მოკდა ერთი? კარგი, არ გამოხდებო. ლონგია. არ გახვდი, არ გახვდი, არ გახვდი. საღო. არა, გომლე. არა, გავარტე, ბიჭო, არა მგონიტო. დუალბერე და ფუდა უნდა უხსნო. არა, გომლე. მიდი, მიდი, ვაფშე დაინახო კაროჩი რა, დაიმალე. We are good. Let's do this. აბარტე, აბარტე ორმე. დაი, დაი, უკან მოდი, დაი, ლუდე. სად არიან გიო? რომის. ეს ფაზა ფეთი ლოვა, ე. ფაულ. ეი გარი, ბრატ. ეგარი. ეგარი. დიალოგი აუ, და ცაპული თამაში. მორჩუს რუ ხა შორზე გიო. რა? კი. რა ტიპი ხშილი უმზე? გო გო გო. გრენეიდა. დაფტი ხავი რა ე? სამბოდია. შორტი. ორივე. ერთი დავინახე. ეს გამაგრაი ის თავშო. შორ 60 დავაგები. ოკეი. შორტი ერთი. ეგარი ჩემი. მალაკი. ხავში გამარტყა იმანაც, ბიჭო. აჰა, აი ესა. ორივე თავში გამარტყა. ოპა, ავეპეთ ლონგზე გამიშვიმე. დავაი. ოკეი, ბრატ. ლონგი. ლონგი, ლონგი, გიო. ლონგია? ავეპი აქ. შორტი ერთი. აი მირანუბია. შორტი გიო. მარჯვნი, მარჯვნი. მარჯვნი. აი მე გიო ხმა, ბიჭო ხმები. აქ საიტს დავერუდები მე რა. ლონგი გიო. ლონგი შორტი. საულ. ის სად არის ე? ასია ვარე. შორტი არ ჩანს. შორტი ყურე. აპარჩი არ ავიდეს ე? არა, არა, პარტი ვარ მე. შე ყერც ხო შე. დაკუძული მეპარებოდა, ბიჭო ტიპი. ხო? ხო. ეს არასწორები ესენი რა. დასთან უეჭველი და ალაიკით რა ვიდეო რა. იმენა უეჭველი. ისე ცეჯი გევასება, რა თქმა უნდა. აცო, აცო, აცო. სამოთეთრო, დავარ იმაში, ფში გამოდაში.
Epi, da, spobaro, chemica, e gamoșter de. Ca o artie, se. Lungi au rivi, ghio. Ara, ara, șansi ara, rizmao, șansi ara. Mandare, e gați, ghio, pompiga, pompiga. Marcini. Ok, era ușor. Let's go. Fire in the hole. Ai ridicat, ghiu, dai lui, era? Shorts ucure pe ghiu. Gai, shorts ce mă ghiparos. Ho, ma tu balcon se ucurebe. Tru se vitam ajut. Balcon ia. Ca ghiu. Opa, no scope, brat. Șuenieri da sa srumi. Șuenieri fele iubo. Șuenieri, maga, kip mama rebia, ca eta ma o malade sa mașe. Malade. Opa, rank, it's ok. Bă, gata, mă putreți mai bine, dacă am știut, tu mă gândeam, da, like, da, comentarii, ce-am făcut un alt video și droi, ciao.